თბილისის მერიამ კომპანია Green Service-თან ხელშეკრულება გააუქმა და საქმე შესასწავლად სამართალ დამცველ ორგანოებს გადასცა. საქმე ეხება 1000 ლარიან კვიპაროსებს, რომელიც ბარათაშვილის ქუჩაზე დარგეს. საერთო ჯამში 120 კვიპაროსი თბილისის ბიუჯეტს 225000 ლარი დაუჭდა. შეფასე Green Service-ის მფლობელი თბილისის მერის ყოფილი მოადგილე და ძველი თბილისის რაიონის ყოფილი გამგებელია. Компания Green Service Baratashvili's kuchaze darguli 120 kviparosi sabajoze 11700 evro daqs deklarirebuli. Municipalitets ki amkhebis shezena 225000 lari daujda. Gigi Ugulova kompaniya zedmetat didi mogebis gamouchivis. Arts eti kapiki jer aravis ar cherchenia am sakhmtseposhi da ar chercheba, imtoris aris khalkhis puli. Da is unda daikharjos ise da imgvarat rogorts ari kanonit gatvalisinebuli. Da ara 800%-iani mogebit. Meria უკვე გაფორმებული ხელშეკრულებით არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობის განცხადების შემდეგ დაინტერესდა. Რამდენიმე კვირის წინ ორგანიზაციამ ხეების შესყიდვის შესახებ დეტალური ინფორმაცია გამოაქვეყნა. Თუ საქმე გვაქვს სახელმწიფო სახსრების არამიზნობრივ ხარჯოსთან, ამ შემთხვევაში შეიძლება მიმწოდებელიც იყოს პასუხისგებელი, თუმცა მხოლოდ მიმწოდებელი ვერ იქნება და პირველ რიგში პასუხისგებლობა იმაზე, რომ უზრუნველყოფილი იქნეს სახელმწიფო სახსრების მიზნობრივი ხარჯვა და რომ ტენდერი სათანადო ჩატარდეს, ეკითხება შემწყდელ მხარეს. Green Service-ის წარმომადგენლებმა ჩვენთან გასაუბრება არის ურეს. Მერის განცხადებიდან ცოტა ხნის შემდეგ კომპანიამ სამუშაო დღე დაასრულა. არავინ არ არის, მუშები ყველა წასულია და დაუკეტონეთ ეს კარი და ამ დროს ამთავრებთ ხოლმე სამსახურს. Green Service 2011 წლიდან თბილისის მერიასთან 29 ხელშეკრულება აქვს გაფორმებული. მათი საერთო ღირებულება 7 მილიონ ლარს ცილდება. კომპანიის მფლობელი თბილისის მერის ყოფილი მოადგილე და ძველი თბილისის ყოფილი გამგებელი ლაშა ფურცხვანიძეა. ტენდერის დოკუმენტაცია სამართალდამცველებს უკვე გადაეცათ.